გარდა იმისა, რომ ჩვენი იუთუბერები სოსო Around the World და კაკო ანტარქტიდაზე იყვნენ, შემდგომ ანტარქტიდაზე ძალიან საინტერესო ვიდეო დადო ჰიტამ. საქართველოს გარეთაც ძალიან პოპულარული და ტრენდული არის ანტარქტიდა და პინგვინი. ალბათ ეს მუსიკა რაც ჩემს ფონზე ახლა ისმის და შეკითხვა but why, მაგრამ რატომ თქვენთვის ნაცნობია, ესე იგი კარგად იცით რაზეც ვსაუბრობ, მაგრამ ვისთვისაც ეს უბრალო სიტყვებია, მისთვის ავხსნი რა ხდება. ახლახანს გატრენდდა ერთ-ერთი კადრი 2007 წელს გადაღებული დოკუმენტური ფილმიდან, რომელიც ვერნერ ჰერცოგმა გადაიღო, Encounters at the End of the World. ჰერცოგი ფოკუსირდება არა მხოლოდ ბუნებაზე, არამედ ადამიანების ურთიერთობაზე ამ უკიდურეს სამყაროში. ფილმის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი ეხება პინგვინების გიჟობას, ასე რომ ვთქვათ. ჰერცოგი ინტერვიუს იღებს საზღვაო ეკოლოგთან, რომელიც აღწერს იმპერატორ პინგვინებს. ინტერვიუს დროს ჰერცოგი სვამს კითხვას, არსებობს თუ არა სიგიჟე პინგვინებში. ამაზე ეკოლოგი პასუხობს, რომ მას არ უნახავს პინგვინი, რომელიც სიგიჟისგან ქვას თავს ურტყავს და ისე ასრულებს სიცოცხლეს, მაგრამ არსებობს შემთხვევები, როდესაც პინგვინები გამოიყვნენ კოლონიას და გეზი აიღეს ანტარქტიდის ცენტრისკენ პირდაპირ, სადაც არც საჭმელი არის და 100%-ით სიკვდილი ელოდათ მათ. ფილმში ნაჩვენები არის კონკრეტული პინგვინი, რომელიც ჩერდება, ტრიალდება და იწყებს სვლას მთისკენ. არც მარცხნივ მიდის მაგალითად, სადაც მისი კოლონია, არც მარჯვნივ, სადაც საკვები არის, უბრალოდ ტრიალდება და იწყებს სვლას პირდაპირ მთებისკენ, რომელიც 70 კილომეტრით არის დაშორებული. ეკოლოგი ასევე განმარტავს იმას, რომ თუ ეს პინგვინი აიყვანეს და ისევ თავის კოლონიას დაუბრუნეს, გაჩერდება ეს პინგვინი, მოტრიალდება და დაიწყებს ისევ მთისკენ სიარულს. რამდენჯერაც არ უნდა მოხდეს ის, პინგვინი არ დაიღლება, არ გაჩერდება, მოტრიალდება და დაიწყებს სიარულს იქით, სადაც მას სიკვდილი ელოდება. ასევე არის ნაჩვენები პინგვინი, რომელიც 80 კილომეტრით არის დაშორებული თავისი კოლონიისგან და მუცელზე დაცურავს, როგორც ერთი შავი წერტილი თეთრ უდაბნოში. ის დაცურავს, მას გადარჩენის შანსი ნული აქვს, მაგრამ ის მაინც იმას აკეთებს, რასაც უნდა. ეს ქცევა იშვიათია, მაგრამ დასაფიქრებელი. პინგვინი შეიძლება დეზორიენტირდეს ქარიშხლის გამო, რაღაცა გარემო ფაქტორების გამო და მოშორდეს თავის კოლონიას, მაგრამ ეს პინგვინები თავისი გადაწყვეტილებით შორდებიან კოლონიებს და იღებენ გეზს სიკვდილისაკენ, ესე რომ ვთქვათ. ამ ტრენდს ახლავს თავისი ფილოსოფიური ინტერპრეტაციები, მაგალითად, ჰერცოგის ფილმი ასახავს ეგზისტენციალურ სიმართლეს, რომელიც ჩვენთვის ადამიანებისთვის ძალიან მძიმედ გასააზრებელია, როგორი გულგრილი არის სამყარო. ამ პინგვინის ბუნება, ამ პინგვინის ქცევა არ ჯდება არც ერთ ადამიანურ ნარატივში, არც კომედია, არც რომანტიკა, არც ტრაგედია. პინგვინის მოტივაცია უცნობია, რაც აჩვენებს ბუნების გულგრილობას ადამიანური მნიშვნელობების მიმართ. ეს საყვარელი პინგვინი, რომელიც სიკვდილისკენ მიემართება, აღწერს მარტოობასა და აბსურდულობას. ბევრი მას ნიჰილიზმის სიმბოლოდაც ხედავს. ყველაფრის მიუხედავად, ყველა დაბრკოლების მიუხედავად, პინგვინი იღებს გეზს და მიემართება სიკვდილისკენ. მაგრამ ჩნდება ესეთი კითხვა: რატომ? ჩვენ ადამიანური ლოგიკით ვხვდებით, რომ პინგვინი იმ მთაზე ვერასდროს ვერ ავა და თითქმის შეუძლებელი არის გადარჩეს და ბოლომდე მწვერვალამდე ავიდეს. მაგრამ იქნებ პინგვინი ფიქრობს იმას, რომ არ არსებობს იმაზე დიდი მიზანი, ვიდრე ეს ცადო შეძლო შეუძლებელი. სწორედ ამიტომ მე დღეს ვისაუბრებ ადამიანებზე, ვინც ცადა და შეძლო შეუძლებელი. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ? ხო ხართ ჯანმრთელად და ხო ხართ ბედნიერად. ეს პინგვინზე მოკლედ არ ვიცი რა. მეგონა რომ პინგვინის ლუპში ჩავრჩი, იმიტომ რომ ჯერ სოსომ დადო ვიდეო, მერე კაკომ დადო, შესანიშნავი ვიდეოები დადო ორივემ, შესანიშნავი გამოხმაურებაც მოყვა და შესანიშნავი შედეგიც დადო. და ამ მეთქი ცხენის წელი იწყება მეგობრებო თუ პინგვინის წელი იწყება, იმიტომ რომ ყველგან პინგვინი ხვდებოდა და ბოლოს რო დავინახე ეს 2007 წლის დოკუმენტური, რომელიც გატრენდდა და კიდე პინგვინი, ოღონდ უკვე დრამატულ სიტუაციაში, პინგვინი როგორც მოსანახულებელი ის კი არა ობიექტი, რომელიც მიდიხარ და აი პინგვინი, არა, პინგვინი როგორც მთავარი როლი, პინგვინი როგორც მასწავლებელი, პინგვინი როგორც რაღაცა არსება, რომელიც აი ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მესიამოვნა, ძალიან მაგრამ გაასწორა რა. პინგვინის ოვერდოზში ვარ, მაგრამ კიდე მივიღებდი პინგვინს რა. მოკლედ დღეს სანამ ვიდეოს დავიწყებ, მინდა რომ შაუთაუთი აქედან ყოჩახ Hungry Man-ს, ყოჩახ კაკოს, ყოჩახ ჰიტას, ყოჩახ სოსოს, კიდე ვინმე თუ რამე საყოჩაღო გააკეთეთ, ყოჩახ თქვენ. ძალიან გაასწორა. მოტივაციას მაძლევს ეგეთი რაღაცეები, რომ ესეთი დიდი დიადი რაღაცეები ხდება ჩემს სფეროში, რასაც ქართული YouTube-ი ქვია. მოტივაციას მაძლევს წინაზე როგორც ვთქვი, რომ რაღაცა მოტივაცია მომცა, რომ და kick-off-ი გავაკეთეთ, ეხლაც ეგეთი რაღაცები რო ხდება, მოტივაციას მაძლევთ და იმედია მეც რაღაცაში მოტივაციას მოგცემთ ან გაძლევთ რა. კაი, გადავიდეთ ვიდეოზე, სანამ ვიდეოს. და გადავალთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი გენსპო არის BOG, საქართველოს ბანკი. ასევე დიდი მადლობა. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, უცებ. მოდი ეხლა ვისაუბროთ, ესეთი მსგავსი ვიდეო გაკეთებული მაქვს ადამიანები, რომლებმაც დააქამბექეს. და ეხლა მოდი დაქამბექების მაგივრად მოდი ვთქვათ, რომ ადამიანები, რომლებიც არ გაჩერდნენ და არ დანებდნენ, მოგიყვებით ძალიან საინტერესო ისტორიებს, რეალურ ისტორიებს, რეალურ ადამიანებს, რომლებსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, მაგრამ იცნობთ უკვე როდესაც მოიხოდნენ და მოიწკიპნენ. მაქედან იცნობთ, მე გეტყვით რა გზა გამოიარეს და იმედია რაღაცაში დაგეხმარებათ. მოდი დავიწყოთ სილვესტერ სტალონეთი. სილვესტერ სტალონე ხომ იცით? უშესანიშნავესი, უსიმპატიურესი მსახიობი. სილვესტერ სტალონემ გამოიარა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ცხოვრება ქონდა. ის წერდა როკის სცენარს, როკი ხო იცით, როკი რო იცოდეთ, საავტორო ფილმი არის სილვესტერ სტალონესი, თვითონვე თამაშობს მთავარ როლს თვითონ არის და არის ბოქსიორზე, რომელიც არსებობდა და მოღვაწეობდა რეალურად როკი მაკიანო, როკი მაჩიანო, როკი მარკიანო, რომელი რაღაცა ქვია. 70-იანი წლების ნიუ-იორკში არის ასეთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც აქვს დეფექტი სახეზე და ეს სახის დეფექტი ხელს უწყობს, რომ ქონდეს ასევე მეტყველების დეფექტი და აი ამ სახის დეფექტის გამო უცნაური მეტყველება აქვს. მისი სახელი არის სილვესტერ სტალონე, სოციალურად არის ძალიან დაბალი ფენის წარმომადგენელი, ანუ იმდენად დაბალი, რომ გადაუხდელობის გამო ჩაუჭრეს ყველაფერი საერთოდ სახლში, არაფრის ფული არა აქვს, საჭმლის ფულიც არა აქვს, სიცივეში იჯდა და წერდა სცენას, რომლისაც სწამდა. როკის სცენარს, დღევანდელი როკი რაც არის. იმდენად უჭირდა, რომ სილვესტერ სტალონემ წარმოიდგინეთ მისი ერთადერთი მეგობარი, საკუთარი ძაღლი. არსებობს ორი ვარიანტი, რომ თვითონ ვეღარ იკვებებოდა და მაგიტომ, მეორე ვარიანტი, რომ ძაღლს ვეღარ კვებავდა და მაგიტომ, ადგა და გაყიდა. ანუ ერთადერთი მეგობარი, ეხლა წარმოიდგინეთ თქვენი ძაღლი, ეგეთ მდგომარეობაში ხართ და ძაღლი რამხელა მნიშვნელობა ძაღლს უყვარხარ, ანუ სამყაროში ალბათ სილვესტერ სტალონე მაგ დროს არავის არ უყვარდა, ანუ არავინ არ აფასებდა, არავის არ აინტერესებდა და ერთადერთი არსება, კარგად იცით ძაღლმა როგორ იცის სიყვარული, აი ეგ არსება ადგა და გაყიდა 40 დოლარად, რომ საჭმელი ეჭამა, ან იმიტომ გაყიდა, რომ ძაღლს ვეღარ კვებავდა რა. არ აქვს მაგას მნიშვნელობა, შეუძლებელი არის გინდ თავისთვის გაიყიდა, გინდ ძაღლისთვის, ძალიან რთული ნაბიჯი გადადგა რა. სილვესტერ სტალონეს ჰქონდა დაწერილი ეს სცენარი როგორც როკი, როგორც თვითონ თამაშობდა მთავარ როლს. ჰოლივუდმა იყიდა მისი სცენარი და უთხრა, რომ კარგი სცენარია, ვიყიდით, მაგრამ შენ არ ითამაშებ მთავარ როლს, მთავარ როლს უნდა ითამაშოს სხვა. უყურეთ, როგორი უცნაურია, ხო, რომ არაფრის ფული არ გაქვს საერთოდ, საკუთარ ძაღლს ყიდი საჭმელი რო ჭამო და ჰოლივუდი შენ სცენარს ყიდულობს და გეუბნება, რომ უბრალოდ მთავარი როლი სხვამ უნდა შეასრულოსო. ალბათ 10,000 კაციდან 9999 დათანხმდებოდა სიხარულით ამ ყველაფერს. მაგრამ სილვესტერ სტალონემ უთხრა, რომ არაო, ან მე ვითამაშებ მთავარ როლს, ან ამ სცენარს არ მოგყიდითო რა. ჰოლივუდი ამაზეც დათანხმდა. ბევრი დავი დარაბის შემდგომ შეძლო სილვესტერ სტალონემ და საკუთარი თავი დაიმტკიცა ამ ფილმის მთავარ როლზე და პირველი რაც გააკეთა, წავიდა იპოვა ის ზოომაღაზია და საკუთარი ძაღლი 15,000 დოლარად გამოისყიდა იმ ადამიანმა, ვინც იყიდა, ანუ აი ბიტკოინივით მოუვიდა ცოტა 40 დოლარად იყიდა ძაღლი და მერე 15,000-ად გაყიდა. ადამიანი, რომელიც არაფერი არ გაგაჩნია, შენ ძაღლს გაყიდი და ალბათ ეგეთი ძირსდანარცხება, არ ვიცი. კომენტარებში დამეწერეთ თუ გაქვთ ამაზე უარესი ისტორია, ამაზე უარესი რამ თუ დაგმართნიათ, ოღონდ ის გარდამეცვალა არ ითვლება, იმიტომ რომ ვიცით ტრაგედია რაც გარდაუვალია, ოკეი, მოხდება, მაგრამ აი საკუთარი მიზნის მისაღწევად ამაზე უფრო სულის შემძვრელი რამე ისტორია თუ გაქვთ, მოვისმენ, ძალიან საინტერესო იქნება. მაგრამ გავუვალებ პინგვინის პარალელს, რომ ზუსტად სილვესტერ სტალონემ აიღო გეზი თოლში 70 კილომეტრის იქით მთაზე ასასვლელად და შეძლო შეუძლებელი. არა თუ მარტო მიზნად დაისახა, რომ გადაიღო ფილმი როკიზე, სადაც როკის თვითონ ითამაშებდა. ეს არის მრავალუცნობიანი მიზანი, არ არის რომ მომუნდა ფილმს გადაიღებენ მისი სცენარით, ან მისი იდეით, ან რამეს ჰოლივუდში გააკეთებს, არა, კონკრეტულად უნდოდა როკის გადაეღო და როკის როლი ეთამაშა თვითონ. ნამდვილად penguin worthy ისტორია აქვს ჩვენ სილვესტერ სტალონეს, იმედია რამდენიმე ადამიანი მაინც ცოტა ენერგიაზე მოხვედით და დაიძარით მთისკენ, მაგრამ თუ ვერ დაიძარით, მე კიდევ მრავალი ისტორია მაქვს, გადავიდეთ შემდეგზე. მოდი გადავიდეთ ადამიანზე, რომლის ირგვლივადაც, რა ვიცი, 10,000 შეთქმულების თეორია არსებობს, მაგრამ სანამ ეს შეთქმულებების თეორია გაჩნდებოდა,. იყო ადამიანი სახელად ვოლტ დისნეი, რომელიც თავისი პირველი სამსახურიდან გამოაგდეს. მიზეზი ძალიან საინტერესოა, რატომ გამოაგდეს. ფანტაზია აკლდა, ანუ უფანტაზიო არისო. ვოლტ დისნეიზე თქვეს. <laughs> მისი პირველი სტუდია გაკოტრდა ვოლტ დისნეიც, არც მაშინ წყვეტდა ვარსკვლავებს, მაგრამ გაკოტრდა რბილი ნათქვამია. ისე გაკოტრდა, რომ ძაღლის საჭმელს ჭამდა, რომ გადარჩენილიყო. ანუ სილვესტერ სტალონეზე უარეს მდგომარეობაში იყო, იმას ძაღლი მაინც ყავდა, რომ გაიყიდა და საკუთარი მერე საჭმელი იყიდა და ამას არც ძაღლი ყავდა და არც თავის საჭმელი და ძაღლის საჭმელს ჭამდა, რომ სიკვდილს დასხდომოდა ხელიდან. ამ ყველაფერთან ერთად შექმნა მიკი მაუსი, ალბათ მიკი მაუსი ყველამ და ყველაფერმა იცის საერთოდ. მიროს ძაღლმა არჯიმაც იცის მიკი მაუსი, რა როჟაა ვაფშე. იმდენად პოპულარული პერსონაჟია, მაგრამ ყველაზე საინტერესო არის, რომ მიკი მაუსის იდეაც 300-ზე მეტმა ინვესტორმა დაიწუნა. ანუ წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც სიკვდილის პირას არის მისული, დიდი კომპანია გეუბნება, რომ შენ ხარ უფანტაზიო, მოდიხარ, ძაღლის საჭმელს ჭამ და მიკი მაუსს ქმნი და მერე 300 ინვესტორი გეუბნება, 300-მდე ინვესტორი გეუბნება, რომ მიკი მაუსიო რა მიკი მაუსიო, იდი ნახვიო რა. აი მანდ გიჟი ხარ ხო ალბათ 299-მ რო უთხრა უარი ვიღაცა ტიპი ვინც ეს ყველაფერი მოისმენა ეუბნებოდა რომ გიჟი ხარო, ანუ რას აკეთებო, ანუ ხო შეიძლება რომ მიხვდე, ანუ 300 რამდენი ინვესტორმა უნდა გითხრას უარი რომ მიხვდე რომ მიკი მაუსი ბანძობა არისო. 600-მა უნდა გითხრასო, 1200-მაო, 2000-მაო? არაო. ვოლტ დისნეიმ უთხრა, არ არსებობს რაოდენობა, რამდენი უარიც მე მაფიქრებინებს, რომ მიკი მაუსი ბანძი როჟა არისო რა. იმდენად დარწმუნებული იყო საკუთარ პროდუქტში, საკუთარი თავის მიერ შექმნილ საკუთარ პროდუქტში. და მიკი მაუსი დღეს იცით რამხელა ბრენდიც არის, ვოლტ დისნეი იცით რამხელა ბრენდიც არის. ალბათ 300 ინვესტორზე ერთად რაც არის აღებული, უფრო დიდი ბრენდია დღეს ვოლტ დისნეი და მიკი მაუსი, ვიდრე ის 300 ერთად და ზემოდან ის კომპანია საიდანაც გამოაგდეს. ალბათ იმ პინგვინს მეგობარი პინგვინები ეუბნებიან, რომ რამდენი კილომეტრი უნდა იყოსო შორიო მთაო, რომ მიხვდეო, რომ მთისკენ არ დაიძრა, ჩვენკენ წამოხვიდეო, თევზი ვჭამოთო. და ის პინგვინი ეუბნებოდა, რომ არ არსებობსო მანძილიო, რამდენის დაფარვაც უნდა მომიწიოს, რომ გავჩერდეო. 100 კილომეტრი, 200 კილომეტრი, 300 სიქით იყოს მთაო, მე მაინც მწვერვალისკენ წავალო და მწვერვალისკენ დავიძრებიო და მე ვიქნები პინგვინი, რომელმაც შეძლო შეუძლებელიო. მე ზუსტად ვიცი, აქ პინგვინი მაგას ფიქრობდა რა. მოდი გადავიდეთ შემდეგ ადამიანზე, რომელსაც ჰქონდა ჩემ პინგვინის მენტალიტეტი. ალბათ სიტყვა პრეზიდენტს რო ვახსენებ, გახსენდებათ კარ კი არა? სიტყვა პრეზიდენტს რო ვახსენებ, დიდი ალბათობით, აი ძალიან ბევრი ადამიანია, ვისთვისაც პრეზიდენტთან ასოცირდება president, ესე რო ვთქვათ ბოდიში, პრეზიდენტი არა, president რო ვთქვა, გახსენდება შეიძლება აბრაამ ლინკოლნი, იმიტომ რომ იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრეზიდენტი ამერიკის ისტორიაში. ალბათ ამერიკაში თავისუფლების მეტროსთან რო გააჩირო ტიპი უცებ, ან ნიკალასთან. პრეზიდენტი მითხარ პრეზიდენტიო ესე რო გუთხრა, ალბათ პირველი აბრაამ ლინკოლნი გაახსენდება, იმიტომ რომ აბრაამ ლინკოლნი იყო ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრეზიდენტი, მან მოუგო ომი ჯეფერსონს. კაროჩე, ბევრი რაღაცა კარგი რაღაცა გააკეთა, უნდა მზე და მთვარე ამოცდიოდეს დღეს ამერიკის მოქალაქეებს აბრაამ ლინკოლნზე, რომელიც მოკლეს. ხო იცით სად მოკლეს? ფორდში. თეატრს ერქვა ფორდი. ხო და აბრაამ ლინკოლნს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. აბრაამ ლინკოლნი დამარცხდა ზედიზედ ხუთჯერ, სანამ პირველ პოლიტიკურ გამარჯვებას იზეიმებდა. 1832 წელს აბრაამ ლინკოლნმა დაკარგა სამსახური და დამარცხდა ადგილობრივ არჩევნებში. 1833 წელს ბიზნესი ჰქონდა, რომელიც გაკოტრდა. 1835 წელს გარდაეცვალა საყვარელი ადამიანი, მეორე ნახევარი, ქალბატონი. 1838 წლიდან 1858 წლის ჩათვლით პერიოდში ყველა, საერთოდ ყველა მნიშვნელოვანი არჩევნები, რაც მიიღო მონაწილეობა, ყველაფერი წააგო. მაგრამ 1860 წელს ის გახდა პრეზიდენტი, ერთ-ერთი ყველაზე საკულტო პრეზიდენტი, როგორც გითხარით. ჩვეულებრივი პრეზიდენტი არ იყო რა აბრაამ ლინკოლნი რა, ანუ უდიდესი პრეზიდენტი იყო რა. ზოგი ადამიანი დამარცხებას აღიქვამს როგორც კედელი, დავმარცხდი, მორჩავსო, ამის იქით გზა არ არის, ვაიმე, ვაიმე. აი ეგ არის ალბათ დამარცხებულის მენტალიტეტი. როგორ უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს, როგორც აბრაამ ლინკოლნი უყურებდა. აბრაამ ლინკოლნი ამ ყველაფერს უყურებდა როგორც დამარცხება არის შესახვევი. ანუ შენ თუ დამარცხდი, უნდა მოუხვიო, ანუ ესე გზები მიდის, ერთ გზაზე რო დამარცხდი, ის კედელი კი არ არის, იქ არის გასახვევი. უნდა გაუხვიო, ანუ უნდა შეუხვიო, შეცვალო, გამოცვალო, რაღაც გააკეთო, ანუ ეს გზა არ მთავრდება და ადამიანი, ვინც ამ დამარცხებას ადგილობრივ არჩევნებში წარმოიდგინეთ, ალბათ იმ მომენტში, როდესაც ადგილობრივ არჩევნებში დამარცხდა პირველად 1832 წელს,. ალბათ მას რო სხვა მენტალიტეტი ქონოდა, ადგილობრივი არჩევნები ალბათ არის ყველაზე დიდი, რაც იმ მომენტში გაქვს. ანუ შეხედე შენ რო ხვალ ფინალურები გაქვს, შენ ფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცდა, რაც ცხოვრებაში გექნება. ან გქონდა. ანუ ყველაზე მნიშვნელოვნად აღიქვამ. ამაში დამარცხება შენი აზრით არის ცხოვრებისეული დამარცხება. ანუ ყველასთვის შემდეგი გამოცდა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველასთვის შემდეგი პრობლემა არის ყველაზე სწრაფად გადასაჭრელი პრობლემა. ყველა ეგრე ვფიქრობ. ანუ საბოლოო ჯამში ისე თქმა მინდა, რომ ადამიანები ვართ სუბიექტურები იმ მომენტში საჭიროებების მიმართ და საკუთარი თავის მიმართ. ანუ ჩვენი პრობლემა ყველაზე დიდი პრობლემა გვგონია და აწმყოური პრობლემა ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი პრობლემა გვგონია. ანუ აბრაამ ლინკოლნი, როდესაც ადგილობრივ არჩევნებში იღებდა მონაწილეობას, დიდი ალბათობით ფიქრობდა, რომ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაშიც უნდა გაემარჯვა. და მან დამარცხდა. შემდგომ მეორე შანსი მიიღო, იქაც დამარცხდა. შემდგომ მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, ტრაგედია, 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 ტრაგედია. არც ერთი დამარცხება და არც ერთი ტრაგედია მას როგორც კედელი ისე არ აღუქვია. აღიქვა როგორც შესახვევი. სწორედ ამ მენტალიტეტმა გახადა ის ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და საკულტო პრეზიდენტი. თორე რომ აღექვა როგორც ჩვენ დღეს მოსახლეობის ალბათ 70% აღიქვამს პრობლემას და დამარცხებას, რომ აი დაგვერხა, ეგრე რო ემოქმედა, ალბათ ლინკოლნი არ ეყოლებოდა ამერიკას, არც საქართველოს, არ საქართველოს რა შუაშია, მაგრამ არ ეყოლებოდა. და შეიძლება ადამიანი ეხა თქვენ რომელიც დგახართ კედელთან და გგონიათ რომ სამყარო დამთავრდა, მაგ კედლის გამო შეიძლება თქვენც არ გვყავდეთ, არადა შეიძლება 20 წელიწადში თქვენზე ვიღაცა ჩემნაირმა ვიდეოში ისაუბროს. დაფიქრდით ამაზე. პინგვინის მენტალიტეტი მეგობრებო. მაიკლ ჯორდანი არის ალბათ როგორც აბრაამ ლინკოლნი, მაგრამ უფრო დიდი დიაპაზონით, მაიკლ ჯორდანი არის კალათბურთის სახე ალბათ რა. ანუ კალათბურთის სახე არის მაიკლ ჯორდანი. მაიკლ ჯორდანზე დიდი კალათბურთში არავინ არ არის, ეხლა ლებრონ ჯეიმსი ეჭიდავება, მაგრამ ჯერჯერობით მაინც როგორც ბრენდი, საკალათბურთო ბრენდი, მაიკლ ჯორდანზე დიდი არავინ არ არის, ჯორდანების ბოტასია, ჯორდანები როგორც ბრენდი, გაჭიმული კაცი არის, აი უცნობილესი რაღაც და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს მაიკლ ჯორდანს. მაიკლ ჯორდანი სასკოლო გუნდიდან მწვრთნელმა, რომელიც დიდი ალბათობით იმ მომენტში ამ კალათბურთელების ყველაზე დიდი ავტორიტეტი იყო, რომელიც მწვრთნელი იყო, ასწავლებდა კალათბურთს, მაიკლ ჯორდანი დაიწუნა, იმიტომ რომ უთხრა, რომ არა ხარო საკმარისად ნიჭიერიო. მაიკლ ჯორდანი იხსენებს, რომ სახლში წავედიო და ვტიროდიო, იმიტომ რომ მანდ ვფიქრობდიო, რომ კალათბურთელი ვეღარ გამოვალ. ანუ მისთვის ის კი არ იყო, რომ კალათბურთელი ვაიმე ამ მწვრთნელს ვაჩვენებ მე რა მაგარი კალათბურთელი გამოვალ, არა ანუ იმ მომენტში აწმყოში ტიპი ფიქრობდა, რომ რახან მწვრთნელმა უთხრა, რომ შენ არა ხარ საკმარისად ნიჭიერი და მოდი შენ გაანებე კალათბურთს თავი და მიწა ბარე. იფიქრა, რომ მოდი მიწას დავბარავ. მაგრამ რაღაცა დროის მერე საყვარელი საქმიანობა კალათბურთის თამაში არ მიატოვა, ითამაშა და გახდა მაიკლ ჯორდანი. ალბათ ეხა ის მწვრთნელი და მაიკლ ჯორდანი ერთმანეთს რო შეხვდნენ, აუ ჩემი მაიკლ ჯორდანი ბიჭო ჩემი და აუ ჩემი და მაიკლ ჯორდანი. სოიჩირო ჰონდა არის ადამიანი, რომელიც აი მწვრთნელი და ის ინვესტორები კი არ ეუბნებოდნენ უარს, ანუ ღმერთი განგება, ღმერთი, კარმა, არ ვიცი. ამ ყველაფერს იმიტომ ვახსენებ ხოლმე, რომ ვიღაცამ არ იგრძნოს თავი ცუდად, რომ მარტო ჩემი იდეოლოგია მოვახვიო თავს, ამიტომ ვცდილობ, რომ ყველანაირად, ყველა სინონიმი გამოვიყენო ხოლმე, მაგრამ ვიწყებ ყოველთვის ღმერთით, იმიტომ რომ ეს ჩემი იდეოლოგია. ღმერთმა განგებამ, დედამიწამ, კარმამ, რა ვიცი, ნებისმიერმა რამემ გადაწყვიტა, რომ კაროჩე შენო გაჩერდიო რა. კარნახობს. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. ჰონდამ თავისი მთელი, აი მთელი რესურსი, ნიჭი, ფული, ყველაფერი ჩადო გუშების წარმოებაში რა. მაგრამ ტოიოტამ მის პროდუქცია დაიწუნა, ანუ არ გვინდა ბანძობა არისო, არ ვარგაო, ჰონდა გააჯვიო რა. მერე ამ ყველაფერ, ამ პირველი ფეილის მერე, რო წავიდა და რო დაიწყო ჩალიჩი, მოდი იქნებ სხვა რამე მივხედო, მერე მსოფლიო ომის დროს მისი ქარხანა დაიბომბა რა. ანუ ქარხანა სადაც ყველაფერს აკეთებდა, მეორე მსოფლიო ომის დროს დაიბომბა, ანუ რატო დაბომბეს ჰონდას ქარხანა, არავინ არ იცის, საერთოდ კუბიკებს აწყობდა და წარმოიდგინე, რომ დაფაზე რო გეგმავ, რომ აი რა გავაკეთო და უკვე რო, ანუ სანამ დაიწყებ რო გბომბავენ, ხო არის იმედის მომცემი და ძალიან იმედის წამრთმევი რაღაც მოუვიდა, რომ ქარხანა დაებომბა. მერე აღადგინა ეს ქარხანა და რო აღადგინა და ისე გახედა რო არის, მიწისძვრა მოხდა და მიწისძვრამ დაანგრია ეგ ქარხანა. მე ჰონდა ეხლა რომ ამ ამას რომ ვიძახი, იმდენად გული მიჩუყდება, რომ მინდა რომ ჰონდას ვიყიდი, იმიტომ რომ ფული შეუვიდეთ რა, მართლა. რამე თესლ ჰონდას ვიყიდი. პირველი ჩემი მანქანა იქნება ჰონდა, გადავწყვიტე იმ მაგ ყველაფრის გამო რა, აგერ მე და აგერ თქვენ. არ ვიცი, აკორდი იქნება თუ ის რა ქვია, ვიოლინოს გასაღები, მაგრამ რაღაცა ჰონდა იქნება. ხო და ეს ქარხანა რო ააშენა თავიდან და განაახლა და დააბრუნა, მიწისძვრა მოხდა, როგორც იცით იაპონიაში შესანიშნავი მიწისძვრებია. მიწისძვრა მოხდა და ისევ დაანგრია და ბოლოს ადგა და ველოსიპედებზე დაიწყო ძრავების დამაგრება და აი აქ დაიწყო Honda-ს იმპერიის აღზევება, რომელიც დღეს ბაზარზე ერთ-ერთი ნომერ პირველი არის. მოდი გადავიდეთ ჯეკ მაზე. ჯეკ მა არის, ჩეკ მა არ გეგონოთ, ჯეკ მა. ადამიანი თუ გეტყვით რომ ჯეკ მები მაცვიო, იცოდეთ რომ ძალიან მდიდარი მულტიმილიარდერები აცვია ფეხზე. ჯეკ მა იყო ადამიანი, რომელმაც აი არ ვიცი რა. KFC რო ჩინეთში შევიდა, ვაკანსია გამოაცხადეს და 24 ადამიანმა შეავსა განაცხადი და 23 აიყვანეს და ერთი არ აიყვანეს და ეს ერთი იყო ჯეკ მა. შემდგომ ვაკანსია შეავსა 30-ზე მეტ სამსახურში და 30-ვე ჯერ უარი მიიღო, 10 ჯერ უთხრა ჰარვარდმა უარი, მაგრამ გავიდა დრო და ჯეკ მა არის ადამიანი, ვინც არის ძალიან ბევრ მულტიმილიარდერი და არის ადამიანი, რომელმაც შექმნა alibaba.com. Alibaba არის ყველაზე დიდი ინტერნეტ e-commerce მაღაზია და რო იცოდეთ, e-commerce მაღაზიის ყველაზე დიდი e-commerce მაღაზიის უფროსი, მფლობელი, შემქმნელი CEO, აი რო იყიდის მთელ საქართველოს იმდენი ფული რო აქვს, KFC-ში არ აიყვანეს 24 კაციდან მარტო ეს არ აიყვანეს. ალბათ KFC-ში მუშაობა რო დაეწყო, დაამთავრებდა KFC-ს მენეჯერად მაქსიმუმ. არ დაეწყო KFC-ში მუშაობა, გამოაგდეს და იფიქრა, რომ რა და შექმნა Alibaba. როდესაც ტომას ედისონს კითხეს, რომ აი 10,000-ში რო ჩაფლავდიო, გრძნობ თუ არა თავს დამცირებულადო, ტომას ედისონმა უთხრა, მე არ ჩაუფლავებულ ვარ 10,000-ში, რომ მე უბრალოდ ვიპოვე 10,000 გზა, რომელიც არ მუშაობსო. ანუ თქვენს მაგივრად ვიპოვეო ეს გზებიო. ეს არის შესანიშნავი მენტალიტეტი, ეს არის ჩემი მენტალიტეტი, მეც ისეთი მენტალიტეტი მაქვს, რამე თუ არ გამომივა, უბრალოდ იმიტომ არ გამომივიდა, რომ შემდგომ თქვენ კითხვის მომეყოლა, რომ არ გამოდის ეს ესე და შეიძლება ესე გამოვიდეს. უღრმესი მადლობა, იმედია რაღაცაში დაგეხმარეთ, იმედია თქვენს ყველა საკუთარ თავში იპოვით პინგვინს და მიხვდებით, რომ ვიღაცა რო ექვსიანს დაგიწერს რვიანის მაგივრად, თმები არ უნდა დაიწიწკნოთ. ვიღაცა რო დაამთავრებთ უნივერსიტეტს, ვიცი რომ ძალიან რთულია, რომ 12 წელი სკოლაში ისწავლი, მერე 4 წელი, მერე 2 წელი კიდე და გამოხვალ და სამყაროში შეიძლება უცებ იგრძნო თავი, რომ ვაიმე, ამდენი ვისწავლე და მორჩა ეს სწავლა და ეხა რა მერე, რატო არ ვარ ეგეთი, რატო ვგრძნობ თავს ერთ-ერთად? რატო ვგრძნობ თავს ესე პატარად? იმიტომ ვგრძნობთ თავს ესე პატარად, რომ უბრალოდ ამ მომენტში ეგრე არის. თქვენ ხო ზუსტად არ იცით, თომას ედისონზე მეტი ხართ თუ თომას ედისონზე ნაკლები. თქვენ ხო ჯერ ეს არ იცით. არც ჯეკ მამ ხო არ იცოდა, რომ ალიბაბას შექმნიდა. ისიც არ იცოდა, რომ ეს ალიბაბა გახდებოდა ესეთი დიდი. ისიც არ იცოდა, რომ საერთოდ სამსახურში რო არ აიყვანეს, სადმე რამე ფული ექნებოდა. არავინ არაფერი არ იცოდა, ვიზეც ეხა გესაუბრეთ წინასწარ, უბრალოდ ცდილობდა, მიდიოდა, ეჯახებოდა, ეცემოდა, დგებოდა, ეცემოდა, დგებოდა, ეცემოდა, დგებოდა. ერთადერთი წარმატების საიდუმლო არის წამოდგომა. თუ სადმე კედელი შეგხვდებათ, გვერდზე გახვევა. სხვა არაფერი არ არის რა. და ძალიან მინდა რომ ნათელი მაგალითი ვიყო და ძალიან ვცდილობ რომ თქვენთვის, ვინც ეხლა მიყურებთ, 22,000 კაცი ხართ, ყველას დიდი მადლობა, ყველასთვის მაგალითი მეც ვიყო. რომ დაინახოთ ნაბიჯ-ნაბიჯ თუ რამეს მივაღწიე, თუ რამე ისეთი შევქმენი, რომელზეც მერე შეიძლება ჩემზე ისაუბრონ, იცოდეთ რომ ტიპი ვარ, რომელიც იჯდა და უბრალოდ გესაუბრებოდათ ხოლმე ხან პირამიდაზე, ხან დამთხვევებზე, ხან ახალ წელზე, ხან რაღაც ბეიბი ბუბუზე, ხან ლაბუბუზე. ვიყავი თქვენი ჩვეულებრივი მეგობარი, ვარ თქვენი ჩვეულებრივი მეგობარი. ვიცნით ერთ და იმავე რაღაცაზე, ვწუხვართ ერთ და იმავე რაღაცაზე. სწორედ ამიტომ, რაც არ უნდა, როგორი აწმყოც არ უნდა გქონდეს, გახსოვდეთ, რომ თქვენ სუბიექტური ხართ და იმაზე მეტად განაღვლებთ, ვიდრე უნდა განაღვლებდეთ და თუ არ გაჩერდებით, აუცილებლად დადგება ის მომენტი, როდესაც თავს ძალიან აღმატებულად და ბედნიერად იგრძნობთ. 25 თებერვალს სრულდება ერთი წელი, რაც ეს არხი გავაკეთე, ერთი წლის თავზე მე მაქვს თქვენთვის special edition-ი გადასაღები. დაელოდეთ, ძალიან, ანუ ფხიზლად იყავით Instagram, ჩემ Instagram იმაში, რა ქვია, channel-ში და აქაც community post-შიც გავაკეთებ რაღაცა დოკუმენტს, სადაც შეავსებთ, ავარჩევ 100 ადამიანს და ჩავატარებ ბასტო ფანტასტო კვიზს, სადაც რაც კი მისაუბრე, რაც კი მილაპარაკია ჩემს ყველაზე ყურადღებიან გამომწერს ავარჩევ ამ ქვიზით ოღონდ ეს კვიზი იქნება ლაივ იქნება, არ იქნება ციფრული, ყველა ერთ ადგილას ვიქნებით, შევიკრიბებით, ვნახავთ ერთმანეთს, გავიცნობთ ერთმანეთს, გავერთობით და ვინც გაიმარჯვებს, იმას რამე საინტერესო პრიზს მოვიფიქრებთ მე და ჩემი სპონსორები. ბასტო დიდი ასობით არ დაგავიწყდეს, რომ სეტანტაზე შეგეძლიათ უყუროთ, განახლდა ჩემპიონთა ლიგა, განახლდა ყველაფერი სპორტი და ამიტომ შეგეძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომო კოდი, რო იცოდეთ ამ თვეში რო გამოიყენებთ, შემდეგ თვეში თავიდან შეგიძლიათ გამოიყენოთ და ყოველ თვე შეგიძლიათ გამოიყენოთ და გამოიყენოთ. უღრმესი მადლობა ჩემს სპონსორებს, უღრმესი მადლობა ჩემ გამომწერებს. წავედი, შემდეგი ვიდეო იქნება ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ცოტა დიდი დრო მჭირდება ეს ვიდეო წინა უნდა დამედო, მაგრამ ეს დავდე, იმიტომ რომ იმისთვის ცოტა დიდი დრო ჭირდება რა. ძალიან საინტერესო ვიდეო იქნება. მადლობა, კარგად.